Koris ხელოვნების სახმა პროექტი ღია გალერია დაიწყო, რომლის ფარგლებშიც საგამოფენო სივრცეში ადგილობრივ არტისტებს საკუთარი ნამუშევრების განთავსება შეუძლიათ. Როგორც პროექტის ორგანიზატორები ამბობენ, ნამუშევრები შეიძლება იყოს ფერწერა, გრაფიკა, სკულპტურა, ფოტო, ვიდეო არტი, პერფორმანსი და სხვა. Პროექტის მიზანი არტისტების ცნობადობის გაზრდა, ახალი იდეების ჩამოყალიბება და ტალანტების აღმოჩენა. ხელოვნების სახმა წარმოიწყეთ ესეთი პროექტი, რომელსაც გვია ღია გალერეა და ეხება კონკრეტულად ესეთ პრობლემას, როგორც არის თავისუფალი საგალერეო სივრცეების, ესე ვთქვათ, მიმღებლობა ერთგვარი. Ან პრობლემა არის თანამედროვე მხატვრებისთვის და ახალბედა მხატვრებისთვის და მხატვრებისთვის, ფოტოგრაფებისთვის. Პრობლემა არის ის, რომ თავისი ნამუშევრები გამოფინონ, აჩვენონ საზოგადოებას და ასე შემდეგ, ხო? ჩვენ მივეცით საშუალება, რომ თავისი ნამუშევრები მოიტანონ ჩვენ საგალერეო სივრცეში, გამოფინონ და ერთგვარი კოლაბორაცია მოხდეს ამ ახალგაზრდების. ამ პროექტში ღია გალერეა ეძღვნება სრულიად უფასოდ ყველანაირი წინაპირობის გარეშე შეუძლიათ ნებისმიერ არტისტს მოვიდეს და გამოფინოს თავისი ნამუშევარი. Ну, Аркорели, я так сказать, артисти, мхатвари, დაწყები. Чемთვის მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში მონაწილეობა, რადგან ჩემ ნახატებს, რასაც ვხატავდი, ხალხს ვერ ვზიარებდი და მინდოდა, რომ დიდ სივრცეს და აუდიტორიას ენახა. Ну, ამ პროექტში მონაწილეობა ჩემთვის ამიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ ჩემი ნახატები ძალიან ბევრ ადამიანმა ნახა და ბევრმა გაიცნო.